კლინიკა ვენაში რომ მოვედი, ვიყავი 67 კილო, რაც ჩემთვის იყო მაინც დისკომფორტი, შეიძლება ადამიანი 120 კილოც იყოს და ისეთ დისკომფორტი არ ქონდეს, როგორც მე მქონდა. დისკომფორტი იყო ჩემთვის წონასთან, მატებასთან ერთად ემოციური ფონი მაღალი. აი თითო მომატებული კილო ჩემზე მოქმედებდა ძალიან სტრესულად. ვერ ვგრძნობდი თავს კომფორტულად იმ ვერც სამოსში, თავდაჯერებულობა მეკლო. რაღაცა თითქოს და წვეულებაზე რომ მივდიოდი, არც წასვლის სურვილი არ მქონდა, რომ ეს რაღაცა მე არ მომიხდება. ფართე და დიდი კაბების ჩაცმას მოდი საერთოდ არ წავალ, არ მივიყავი ჩაკეტილი რა. რასაც ქვია ჩაკეტილი, არ მინდოდა არც ერთ წვეულებაზე რომ გამორჩენილიყავი. კლინიკა ველოსი ვიპოვე სოციალურ ქსელში, დავრეკე, ჩავეწერე მიღებაზე, ჩავიტარე კვლევები, იყო ფარისებლის პრობლემა, ანუ ჰორმონული დარღვევები. წონაში დაკლების შემდეგ მომემატა რწმენა, უფრო თავდაჯერებული გავხდი. კლინიკა ველეში რომ მოვედი, ვიყავი 67 კილო. ეხლა ვარ, ამჟამად ვარ 55 კილო, ჯამში დავიკელი 12 კილო.